გადავიღოთ მინი ვიდეო ნორიკას მაიმუნობისთვის. ესე იგი, ნორიკას აქვს აი ესეთი ბაფთა, აი ესეთი რაღაც მოიტანა, რომ 20 რამდენიანია ბიჭო ესა? 36. 36 არი ფრეზი უნდა და ჩაეტია. ნუ კონუსის გამო რა თქმა უნდა ვერ ჩადო, გადავთალეთ, რაღაცა ესეთი ჩმორობა ბუდე გავუკეთეთ, ნუ ეს ძირა ნაწილი რო შპინდელში გაეტიოს, ამის სწორ ნაწილზე კიდე აქ დაიჭერს კბილები. ნუ ხეშე ჩაჯდება ესეთ ვარიანტში. ეგ ჩადებს, ჩავა, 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 ა ბატონო ჩაჯდა ესეთ ვარიანტში. ხო. მადლობა ჯაჯას. ეგეთი პონტი იქნება ბატონო. ისი საჩვენე რა, რა არის გასახვრეტი რა. რა არის გასახვრეტი, რაღაც საძღვრობას აკეთებს რა. და გვაჩვენოთ ხალხს რა არის გასახვრეტი. აი იმის გახვრეტა უნდა ნორიკინას. გადაფოკუსი, ვოტ. ვეუბნები რომ არ შეიძლება მეთქი. კი ჩაუხროდია გაიმოშნათ ამ ჩემს ბიჭო, სხვა ზმებზე გაქვს გახვრეტილი უკვე? აჰა. მოუღურე შენ ამას. ვეუბნები ნელ-ნელა გასაზრდელი მეთქი. ეს რამდენიანი გაქვს ხა? 20. ეს არის 20-იანი, ეს არის მეტი აღარაა გადასასვლელი, პირდაპირ უნდა 36-იანით გათვლა. ე მოუკაცრე კიდევ რაღაც. ეს ამის და ეს უნდა დაადოს აი ეგ დისკი. რაც ხე ეჭიმეპარება, ეს სწორედ გააკეთოს და მე მგონი ამაში კარგად აჩიხავ დედას უტირე და ბოლოს გადააგდებ. ნუ ნახოთ რა, იმედია მერე დადებს რეპო. 20 დიდი სველო არა გაქვს? როგორი? 20 დიდი სველო. არა მაქვს რა ჯანდაბად მინდა ეს შენ ახარ ექსტრემალი. ეს რაღაცა რო გვაქვს რამდენიანი აქ რა? რა ფრეზი? 22-იანი. სად წავიდა? აი ამ კოლოფში წავიდა. 22. აწიე ხა. იქნებ მიხვდე ქაღალდს მოხსნა ხელი. არა, არა, გაანებე, პროსტა ქაღალდის გარეშე მოკიდე ხელი გვერდებიდან. დააწექი ხა იმ გვერდებზე იმას. აჰა, გაწიე? ოპლა, ხო? ხო. ხო. აჰა. აბა, აბა. აა, რა იყო? კიდე გინდა გაფართოება? პროსტა მაგის ცენტრს ვერ დაგირტყავ რა ეხა რა, არა მაქვს რა შესაბამისი ინდიკატორი. მაგას უნდა კოაქსალური ინდიკატორი. ამიტომ სულ არ ჭირდება ენდრმის ცენტრი. აჰა, სადაც გახვრეტავს ემის დედას. და გაგიჯგინის იქ და ეს ერთი ესეც გაკვეთილი ნორიკასგან. აბა, გაიღიმე კადრში. ბიჭო, როგორ მაინტერესებს მართლა თუ ამოჭრის. ე ნახავთ არ გავაჯიჯგინებ, ნელა ნაზად მივადებ და თუ არ გაჭრის გადავანებებ თავს. ნუ ნახოთ, ნახოთ. კაი, არა, წავიდეს YouTube-ზე. ეგ ბალონის პრობკა. ამერიკულის.